0. Indoetis Morigi kosmosuri epopeia dres zarmatebit daitsqo. Mtvaris misiidan orkuirashi startia khla ukve mzis shesavlis misiamats aigo. Raketa Aditya L1-li ukve gaushves da is dedamitsidan 1.500.000 kilometris dashorebit. Orbitaze imozraobs kosmosuri khomaldi 7 instrumentit mzis qvelaze gare pheneps daagvirdeba. Amisatvis ki elektromagnitur da natsilakta velis detektorebs gamoiqenebs. Cosmosul Homaldi gavida dedamitsis atmosferodan. Es umnishnolovanesi misia ukve daqrebulia. Gaqerelia misis titoeuli detali. Pirlad misia mzis shesavlas daiqebs. Aditya hindizem zes nishnavs. Metsnierebi fikroben rom mzis misia kosmosuri movlenebis garda pasuxs gasems im kitqvebsats romlebits globalur datvobas ukavshirdeba. Sitsxis dalgebi romlebits Evropasa da Shertebul Shtatebs daatqdatavs metsnierta integrirebuli jgupis shesavlis sagania. Ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომლითაც შესაძლებელი იქნება აიხსნას მეტეოროლოგიური მოვლენები და ვითარება დედამიწაზე. Ეს მისია დაგვეხმარება როგორც დედამიწის შესწავლაში, ასევე გავიგოთ უფრო მეტი ატმოსფეროსა და სხვა გალაქტიკურ სივრცეებზე. Უფრო ადრე 23 აგვისტოს ინდოეთმა თავისი კოსმოსური აპარატი დასვა მთვარის სამხრეთ პოლუსის მახლობლად. Შეუსავლელ არეალში, რაც ბოლო 10 წლეულის მთავარი კოსმოსური გარღვევაა. Ინდოეთი გახდა მსოფლიოში პირველი ქვეყანა, რომელმაც წლების შემდეგ მთვარის მისია წარმატებით განახორციელა. Კვლევარების ვარაუდით მთვარის შეუსავლელ არეალში შეიძლება გაყინული წყალი და ძვირფასი ელემენტების მარაგი აღმოჩნდეს. Მთვარის მისიის ეს დიდი წარმატება მხოლოდ ინდოეთს არ ეკუთვნის. ჩვენი მიდგომაა ერთი დედამიწა, ერთი ოჯახი, ერთი მომავალი. ამიტომ სიხარულს მთელი ჩვენი პლანეტა იზიარებს. ეს წარმატება მთელ კაცობრიობას ეკუთვნის. მზის მისიის ხანგრძლივობა 4 თვეა. ამ პერიოდის განმავლობაში ხომალდი ჩვენი მზის სისტემების მნათობის ზედაპირის შესახებ უმნიშვნელოვანეს ინფორმაციას შეაგროვებს და კოსმოსურ ცენტრში გადმოგზავნის. ინდუეთი კი მორიგი წარმატებული მისიით კოსმოსის ათვისების ავანგარდში გადადის.